ჯერ კიდევ არ სარგებლობთ ინტერნეტით ან ქსურთ პროვაიდერის შეცვლა? კომპანია SkyTel აცხადებს ახალ აქციას. გააკეთე შეკვეთა და მიიღე უფასო ინსტალაცია. დაგვიკავშირდით ნომერზე 032-2500-300. ზუგდიდში მესხიეს 81 ნომერში კერძო საბავშვო ბაღი აისი უკვე სამთვეზე მეტია ფუნქციონირებს. აქ ბავშვებისთვის უსაფრთხო, მყუდრო და სასიამოვნო გარემოა, სამჯერადი ნატურალური კვებითა და შუადღის ძილით. ბაღის ხელმძღვანელის მარიამ შეროზიას თქმით, მათ ბაღში სასწავლო აღმზრდელობითი პროგრამა უმეტესად სახალისო გასართობი თამაშებით მიმდინარეობს, რაც პროცესში თითოეული ბავშვის მაქსიმალურ ჩართვას უწყობს ხელს. რაოდენობა ძალიან პატარა, ჯერჯერობით რა თქმა უნდა, და ეს საშუალებას გვაძლევს აი თითოეული ბავშვის ხასიათს მიუხვდეთ და ვიმუშაოთ აი ისე, რომ მშობლებთან ერთად გადავწყვიტოთ რაღაც ის პატარა პრობლემები, რომლებიც ხასიათის ჩამოყალიბებაში შეუწყობს ხელს და ამ პრობლემებს თანდათან უმტკივნეულად გამოასწორებს. გარდა ამისა, აისი მშობლებს საათობრივ მომსახურებასაც სთავაზობს. სკოლამდელი დაწესებულება ბავშვებს 1 წლის ასაკიდან იღებს. ასევე ჩვენ შეგვიძლია ის მშობლები, რომლებსაც გადატვირთული დღის რეჟიმი აქვთ, ან ქალაქიდან გასულა უხდებათ, ან არ სწალიათ იმისათვის, რომ ბავშვი დაუტოვოთ იმ პიროვნებას, რომელიც ესე იგი იზრუნებს მასზე. ამის საშუალება ჩვენ გვაქვს. რამოდენიმე საათით, თუნდაც საღამო საათებში იყოს, დღის ნებისმიერ ეტაპზე შეგვიძლია თქვენი ბავშვი მშობლებმა დაგვიტოვოთ. Ты ко мне, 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 ты ко мне